ეს აი წესია ასეთი რომ გადავწეს წინ და ვისაუბროს მოძღვარმა მასურის მისიის მისი ჯვარცმისა და მისი გამოცდის შესახებ და ამიტომ აი წარმოვიდგინე ჯერ ერთი რამე მაშინ რა ხილას გასაკვირი რამე არის რომ ღმერთი მოდის დედამიწას ღმერთი რომელიც სადაც დედამიწა ვლითებს ხებულო ჩვენ ბუნებას ესეც წინასწარი და ეს უზესთა ესი უნდაბლესი ხდება იმიტომ რომ როგორც მინდა მამები ამბობენ ეუცნო ადამს რომ ამთარიყო ღმერთი რომ ვერ გახდა ღმერთი დაუნდო ღმერთი გახდა კაცი რათა კაცი გაეღმერთებინა ანუ წარმოვიდგინეთ ასეთი რამე რომ ღმერთი მამები ამბობენ ეს არის უზესთა ესი ზესული ცეცხლი აი ესეთი გაგება ფიზიკური გაგებით კი არ გაიგოს იგი ზიარსია და ღმერთის უფევაში რომ მოხდი ადამიანი აუცილებლად უნდა იყო იმსგავსებული მისი ესე ღმერთმა რომელმაც შექმნა სანი და ქვეყანა მზე მთელი გალაქტიკა წარმოიდგინე თვითონ ღმერთი როგორია გზა რა იქნება სასწაულად ამიტომ შენ თუ კაც არ ძალუ დღეს შენიდაც მოგონებით უბრალოდ მზის ნატრისაც გაუსურო თვალი და ძალიან დაკნემულია ჩვენ ცოტა გამო ადამიანს არ ძალუს რომ სასუფროცა და დაიმკვიდროს ამიტომ ხდება რომ ღმერთი მოდის ზედამიწაზე რომ ის მისია ისვისაც შექმნა ადამიანი ხელახლა დაუბრუნოს მას იმიტომ რომ ჩვენი მისია იყო სულ სხვა მისია იყო ანუ ღმერთი მან ადამიანი შექმნა რაცა გამთობილიყო და ზეცაში ის ჰარმონია რომელიც კი დაარღვია დაცემეთი ხანდოზმა შევსებულიყო ჩვენს მიერ და ამიტომ სწორედ ეს დაცემული ანგლოზია რომელმაც ჩვენი აღიქვა ახალი გმირი ადამიანის მიმართ მიმართ და მიდის მზაკვარი მზაკვრულად და ჩვენი უჩობა სწორედ ის არმეთის მიმართ რომ არა უსმენთ ღმერთს არამედ უსმენთ უკვე ჩვენ ზუთის სოფლის მთავარს და მდებარო ადამიანში აი მოსმენამ შემოიტანა ყველაზე დიდი ცოდვა სიკვდილი და ამიტომ ხდება რომ მარადიული ადამიანი გახდა მკვდავი აი დღესა სწორედ ასე რომ ასე დაკნინებულა დამიჩავებული მიორდა ვითარცა მატლი დავღოვართ ადამიანი ამიტომ არის რომ ღმერთი შემოქმედია ჩვენი მამა და როგორც მამა შვილის მიმართ მოდის დებო გადაცემა დებო ჩვენი დასვენებას და სწორედ ამიტომაც არის შემოქმედი რომ ჯერ ვაჩვენებს რომ ცუთის სოფელი ბოროტებასა ზედა დგას როგორც გეუბნება და ამას ვაჩვენებს რეალურად მის ცხოვრებისეული სახით და რა არის ახლა წარმოიდგინე კი ნახავთ ჩვენ ასეთი რამე რომ კაც სიკეთე უკეთო და ამ კაცს მაგალითად გააფოთხოს გააგინოს კი ნახავთ ასეთ რამე რომ კაცი დავდომილი განკურნო და ის რამოდენიმე ათეული წელი რომ ხიბარი იყო და არ შეძლო სიარული და მას სიცოცხლის უნარიანობა აღმოდგინე ხელს უტყამდეს ადამიანს კი ნახავს ასეთი რამე რომ მკვდარს აღმოდგენდე და მით უმეტეს 4 დღის და ხსნად აზრდა იმის ნაცვლად სიხარულს ნახვად რომ სიკვდილს ისურვებია შენსას ეს ბაჩვენა მაცხოვრებმა სწორედ წმინდა წერილში რომ ესა დამცემული ადამიანს კერპთაყვანისებრ ადამიანს თავის მეშეყვარებული ადამიანს თუ რანაირი მიდრეკილი დამახასიათებელი ბავშვს და როგორ არის ადამიანი მიდრეკილი უკვე უკეთურებისა იმიტომ რომ რა განუდგება ადამიანს საერთოდ ქმნილება ღვთის ღვთის ის მიეცემა უკეთურ პროცესებს ამიტომ იყო რომ ჯერ დაცემული ანგელოზები რომელიც განუდგა მერს და ანგელოზი არტა უშველი და ბოროტი სულ და ხორცამდე ხორცი უკვე
ხელისუმიდა ჩვენ ადამიანს როდესაც კი უკვე განუდეგით ხმერს თელის უნდა ხორცამდე გავხდეთ სწორედ უკვე მიდრეკილი არაკეთილისკენ. ამიტომაც არის რომ როდესაც მინდა წერეს კითხულობ ადამიანი თო შინაგანი აი ძახილი გეძლევა რომ მართლადაც ოდური დაცემულია ჩვენი ბუნება, ჩვენი სამყარო და წარმოედგინეთ ეს დაცემულობა ქრისტეს დროს პიკს მიაღწია და მოვიდა ქრისტე და ისევე განაქარწლა, ისევე მოხსას იყო კიდევ ადამიანებს გაუმიძა აი ტოლვა ქრისტეს და ადამიანები აი ქრისტეს წყალობით და მის ეკლესიის წყალობით უკვე ცხოვრების გზაზე წავედით. მაგრამ ის ბოროტება და ის გამომართება მაინც დევს, მაინც მის ეს ბრძოლა და წარმოიდგინეთ ჯამს პირველი წერია და ეს სახეზე არის რომ როგორ შეიძლება ადამიანი გაუყვარდეს ისე რომ დღეს ღმერთის ნახოთ უნდა ყოველი ბოროტება და ის გამეორება წმინდა წერილში და უფრო მეტი და უარეს ის რაც დღეს მაგაზა იმიტომ რომ თუ იქ ხდება და ვხედავთ ვითომდაც ღვთის მსახურები ვითომდაც თავის ერის კარგი წარმომადგენლები რომელსაც თავისი პირადული ინტერესის გამო კლავდნენ და ხოვედა მოკლენ 14000 შვილი ბავშვი რო თავისი თუნდაც შვილ მომავლისათვის კარგი ბედნიერება და მეფობა არ წარმოულიყო და რომლებიც თავისი ბოროტული სული განუდგებოდნენ ღმერთს და თავისი პეტული აზროვნებით განშორდნენ ქრისტეს ეხლა წარმოვიდგინეთ უფრო ვარესი მდგომარეობა ვარესი იმას გამოიხატება რომ თუ კი იქ მეფე თავისუფლის კეთილდღეობისათვის სხვა შვილებს კლავდნენ დღეს ვარესი მდგომარეობა სწორედ ეს არის რომ თავის კეთილდღეობისათვის კლავს ადამიანი თავისუფლის ამდენი აბორტი ამდენი ღვთის წინაშე ბრძოლა იმიტომ რომ ბრძოლა და ყველაზე დიდი ერთ-ერთი ღვთის წინაშე ბრძოლა ის არის შვილთა კვლა როდესაც ადამიანი ამ კიდურულებას მიდის ყველაზე დიდი უგრულება ეს არის რომელიც ძალიან გამამწარებელ ცუდად ითვლება ესა ის თოთუ გომუნი ცუდები რომელმაც ზეციდან წუწუბა იდაწვიმა გომუნისა იწვიმა მაძე და ესე გვაჩვენა რომ თუ როგორ განარის ღმერთი გვაჩვენა უბრალოდ თუ რა ღვთისთვის არ არის სათნო აი ამდგომა წინამდგომა სული მამის მიმართებაში როგორც იყო მოსეს მიმართ იმისა რომ მოსეს ხელით გამოყოდა რომანაში და მაინც აღუდგენ იქნებენ ადამიანები ისეთი და თუნდაც ერის ინტერეს მომაგები როგორ გასკდა მიწაცოცო და ჩავარდა ასეთები ადრესაცო როგორ ებრძვიან ქრისტეს სახეებს დღეს დედა ეკლესიაში სამშობლოში არიან ასეთი ადამიანები ამიტომ არის რომ ეს ჯვარცმის პროცესი ჩემო ხალხო მიმდინარეობს დღესაც აი ერთ დოკუმენტური ფილმი ვიმორე სადაც ასეთი რამე ჩანს რომ ერთ-ერთი ქალი აღმასვის მესამე რუსი ქალი არის რომელიც უკალი გაიყვანს სულით და აი როდესაც დავა აჩვენებს იმ სცენას გოლგოთის სცენას და ამ სცენაზე როგორ ერწყმიან აფუთხებენ როგორ ცემენ უფალს ყოვლივე და ეს დედაკაცი ამბობს რომ სამწუხარო ის იყო რომ ამ პროცესში მე ვზღებულობდი მონაწილეობასო და მომტირალი მერე ვევედრებოდი უფალო კი მაგრამ მე აგერ მეოცე საუკუნის მოღვაწევარ და იმ დროს რამინდოდა შენ ჯვარცმის დროსო და ხმა მოესმა და ეუბნება რომ ყოველივე არაკეთილს მოქმედი ადამიანი ჯვარცმის თანამონაწილე ხარ გოლგოთაზეო ასე არის რომ ჩვენ ყველა ჩვენთაგანი რომლებიც ჩვენი საქმით სიტყვით არაკეთილი ქმედებით უკვე ავიქმით იმას რაც უფალმა მოსა მისი ცხოვრებისეული მაგალითით ჩვენ თანამონაწილე და ჩვენ თანამდგომი ვართ იმ ფარისეულების და წინამორბედისა რომელიც აი ესე გძობული და ასე გაუკუმართებული არა ადამიანური მხეცური საქციელით სწორედ იქცეოდნენ იმიტომ ამას რა ვიცი ცხოველი არ გააკეთებს სტიქიონიც კი ზედაპნელ და წერია და ამგეს მაინც არის შეუთ არაფერი ო ისე გაუკომარტებული იყო ადამიანი. წარმოიდგინე ჯვარცმის დროს ღმერთი კიდო კაცს მოყარი არა თავი დიდების გამოსაფათვლად, არამედ რომ კიდო რომ ადამიანი შეენანა როგორც წარმოს პერიოდში რომ ელენა მოვიდა სტიქი ასე რომ მოხდა ცურა მოხდა დაბნელება და რომაელმა მეუმარმა მიხვდა რომ ამიტომ ეს
რაღაც სხვა და სხვა, რომ ეს კაცი ნამდვილად მართალი პროსტიქიონ შეიძლება და ამ იუდეველთა ფული სკალბობა არ მოხდა, იმიტომ რომ ისე გაუკურმართენ, ისე გააქვავენ თავიანთი ფული თავისი კერპული და თვით ამპარტამენტ თვით დაჯერებული სულით. ამიტომ ეს ყველაზე მეტი თვით დაჯერება, ეს სატანიზმის ტორფასია და უარესი ამასთან. ამიტომ აი მის შემდეგ კიდევ რამხელა კაც მოყარია, პიტაკი წერია სახარებაში, რომ უფალი ძვრის დროს წერია, გაიხსნა საფლავი და წმინდათა მოკლუთა აი აღდგინება მოხდა, აი სულები, ანუ აღდგა მათი მიცვალებულნი, წმინდანები, შევდნენ წმინდა ქალაქს იერუსალიმს და მოუხმენ და უთხრე რას ჩადიხართ. აი გამოცემებში მე ვნახავ ის სერია საფარებაში, მაგრამ თანში პროცესში პროცესი მე აქვს აქცევი მამებს, ვინ ამდა რომელი მამები არა და წარმოიდგინე ძალიან დიდი წინასწარმეტყველი დიდი მამები აღდგა, როდესაც შევიდნენ ხალხს მოუწოდა რა ჩადით, ვინ გააკარეთ ჩვენი მესია და ყველა ისინი ჩაქოლენ, წარმოიდგინე კი არ მოისმინე და სიცფერეზე სიცფერე დაამატა და მოინდომენ ღმერთის დათხოვება თავი, აი ვითომა ჯერ ხო მოაკუდინენ ეს უგრურება, ეს ერთ არის და წამოდინენ ასე, როდესაც ვინახავთ კიდევ ასეთი კაც მოყარება, რომ აი ესე აგინებენ უფალს, რომელიც მოვიდა ჩვენი გულისთვის ხორჩი და ისევე ეს ღმერთი ჩადის და მათ მიცვალებულებს აცხობს. რამხელა კაც მოყარება და ამ დროს რამხელა დიდი უგრურება და სიბრმავე ადამიანისა, რომ უყანებენ ცველს თავიანთი ცველი, რომ აქაც მეთმა დაუშვა, რომ არა რომაელები, არამედ თავიანთი ცველი დააყენეს და თავიანთი ცველმა, რომელმაც უთხრა, რომ თავის გზავნილებს, რომ ნამდვილად მოხვდა სასწაული რაღაც, რომ აღდგომა მოხვდა და მივიდნენ, ის კი არა უგრურები, რომ მივიდნენ დაუშვათ მოციქულებთან და შეენანათ, არამედ მივიდნენ და მომთავრმა ძალი ვერცხლი მისცა და უთხრა ტყვილის თქვით, ესე იგი მერზე წინ კაცი დააყენე, ადამიანი დააყენე. ეს არის ჩვენი უგნურება და ჩვენ გვასწავლეს ეს წმინდა ადგილი, რომ ვინც არ უნდა იყოს ერი თუ ვერი სასულიერო დასავლელი ადგილი, რომელიც ხედავდა დედა ეკლესიას.